1 2 3, here, მე ვარ აგერ ბარბარე და ვისთან ერთად ვარ? მაგას არ იცნობთ, მაგრამ მაგარი გოგოა სლეია ძალიან. მე მქვია სანდრა და ჩემი დაც თამაშობს. ხო, მე სახლი დამეწვა. დღეს როლპლეის ვაკეთებ და სახლი დამეწვა. ხო დამარუმეითე? არა, მაგრამ რაც შემოხვედება. აი იღე. ეს საინტერესოა. დრინ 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 დრინ. ვინ მოვიდა? ისე რო იცოდეს, მე მქვია ნევადა, ვიცი რომ ნევადას ბობალთი არ უყვარს ძალიან, მაგრამ მაინც რა, ვითომ მე მიყვარ და ამას ქვია სარა და იმას სტასიკუნა. კაი. გოგო, შემომიშვი. მე მალე შემოვდი. გოგო. რომ იცოდეთ, მალე შემოგვერთვება ჩემი და. დაკეტე კარები, ფანჯრები დაკეტე. შუქი ჩავაქროთ და ფანჯრები დაკეტე. შუქ ჩავაქროთ. დამარუმეითე. დაგარმაითე, მოიცა. დაიწია, მაინც იყავი. დაგარმაითე. მადლობა. დახურე ფანჯრები. ეხლა აგერ მოდი. მოდი ზევითა სართულზე ყველაფერს აგიხს. უფრო სწორად ქველითა. მოდი. მოიცა, წამოდი ქველითა, ერთი ადგილი ვიცი, სადაც ვერავინ ვერ გვიპოვეს. ბარბარე, შენ თქვი რომ ტასისაც დაურეკეთო. მოიცა, ტასის დაურეკავ, რა შვება ვნახავ. ვითომ შენ სახლი დაგეწვა, მინდა თქვი? არა, ვითომ მე მომიყვანი და მალე. მოიცა, ჯერ არ დაურეკო. ერთი წამი, ჯერ აგიხსნი რა ხდება. კარგი. ნახე, იცი ვინმე დამიწვევს სახლი? ვიღაცა დიდი, რაღაცნაირი ძალიან დიდი მტერი იყო თოფებით და კინაღამ მომკლა. ჩემი ვითომ მე ტელევიზორში ნახეთ ეგ და ღამე ანუ ძალიან გვეშველოდა. ჩემი კატა მოკლეს. კაი, წამოდი ეხლა ტასის დაურეკეთ. მე დაურეკავ. ტელეფონი არ იჭერს, მოიცა ნომერზე დაურეკავ. ალო, ტასი! ხო, რა ხდება? ტასი? ამ წუთასვე მოდი სანდრას სახლში. რატო? მოდი და მერე ნახავ. და რატო რა ხდება? მომიყენე. აქ მოდი ბარბარე. აი აქა. მომიყენე, ძალიან ნერვიულობ. ნახე. არა, მოდი დროზე, თორე არ ვიცი რას გიზავ. მოიცა, თან მოვყვები, იცი რა მოხდა? მე ხო აქ მოვალ და მერე არა, მოვალ და მერე მოგვიყვება. მოიცა, მალე ჩაიცვი, ან ეგრე იყავი და მალე ჩავიცნევ მე. მე რამდენზე? და ისე გავიდეთ. მე 15-ზე. დამიცა, არა, არ გავიდეთ. ხალხო, ეხლა უნდა მოვაწყოთ ჩვენი ასატყავი ბუნაგი. მე ავაწყობ ყველაფერს, მართლა გეუბნებით. ავაწყოთ ბუნაგი და აი აქ გვეძინოს ყოველთვის. სად? აი ამ ადგილას. ნათურებსაც ვიზამ ცოტა, სილამაზისთვის არა, ცოტა, ანუ ხო იცი რა, მჭირდება. რომ არ გვეშველოდეს. შემდეგ დავაწყოთ ეს. ვიღაცამ ამიფეთქა სახლი. ლოგინები წესიერი აი აქ. ვიღაცამ სახლი ამიფეთქა. დებილია? ნუცა გავაგდე, ნუცა დამჯოინდა და ნუცამ მოიპარა ჩემი ის. ეს ახლა მეყენოს? ხალხნო, არ გვჭირდება ისენი, რომ ეს რაღაცები ყველა თფილი ტანსაცმელი, მხოლოდ თფილი და წესიერი, არა კიდე სილამაზე, ხო? ვითომ ზამთარი იყო. გოგოებო. ვითომ ეს ყველაფერი ყუთები, ანუ წამოვიღეთ რა იმის. მოიცა გოგო, რეკავ ზარს, მიდი ის იმას ქენი გავუღე. გოგო, მე ვერ ვიზამ. კარგი, მე ვიზავ. და აგერ უნდა დავაწეროთ თენჯერ, რომ არავინ აღარ შემოვიდეს, რომ ეგონოს, რომ დენი დაგვარტყავს. კაი, კარებზე რაღაცა არის. ვსო! გოგო, მანდე მოდი! რა ხდება და ახლა ყველაფერს მოგიყვები? გოგო, საიდან გავიდე ეგ არ ვიცი. დამიცა, აი აქ. ეს თენჯერა. სად გვძინა? აი, წეღან. აი აქ. ხო, აი აქ გვძინავს. იცი სად დავდებ ამ თენჯერს კი არა, კარებს დავდებ, საიდან გადიხართ? ბარბარე შეხედე აი აქ. აუ მიცემი რეკავს ჯანდაბა. გავუთიშე ორი წამი გავუთიშე. გავუთიშე. კარები მჭირდება რომ დავაყენო რომ მივხვდე საით წავიდე. აი აქ. კაი, აი აქ დავაყენე. მე ვდგავარ. ვსო. ესე? ხო. კაი. მოდივარ, წასი რა ხდება? ვსო, მოხვედი? პიჟამოები ჩავიცვათ. მე მაცვია. მეც მაცვია. ეს ლამაზი სახლი მაქვს. კაი, ეხლა არ გვჭირდება ლამაზი ლამაზები, კარგი? კაი, ხო. მე კარგი. კი, თან ძალიან. კაი, ახლა შენ სილამაზეზე აღარ ვლაპარაკობთ. რაც გვაცვია, ის გვაცვია. ხო რა. ისეთი არ ვიცვლით. ხო და ეხლა მომიყევით რა ხდება, თორე გავაქრენ. სანამ მოგიყვებით, მოდი ჯერ ჯობია ქვევით ჩავიდეთ. ჩამოდით. ჯობია, წასი წამო. სადაც კარებია, მაქედან არის გასასვლელი მოდით. და დას. წამო დავუწვე. აი აქ დავჯდეთ. ნახე, რას გეუნებით? ეხლა მომიყევით ტასი. იცი რა მოხდა? რა? შენ ხო გგონია რომ ყველაფერი კარგადაა, იცი? სახლი ამიფეთქეს ვიღაცა მტერებმა და კინაღა მომკლეს, ჩემი კატა მოკლეს. ყველაფერი ორი წუთი რაღაც მესიჯი მომივიდა და ანუ ვითომ ის იყო რა. ვაიმე სემფორსი რა ქვია ის ხალხმა მოიცა. რაღაცაში ვნახე რომ ქურდები დადიან და ბავშვებს კლავენ. ბარბარე ისე ნევადა დაგვერხა აზარინებენ. მეგობრებო, ეს დილა რო გათენდება, ეხლა ხო ღამეა. ბარბარე გათენდა. ა. ოი არა ღამეა. არა, ვითომ სანდრო შენ დამაღმრიე ხო? რო გათენდება, ცოტა ხანი კიდევ გავაგრძელებ თამაშს და მერე რო დაღამდება, მერე всё უნდა გავთიშო. აზარინებენ. დიდი ხნია რო ვიღებთ, მერე ვეღარ დევს და ხმა. გოგო, რა ბავშვები ხართ? ვითომ თქვენ წასულები იყავით. ვიღაცაა და წერს სანდრა მე ვარ ნუცა. უბრალოდ მიწერე ორი წამი არ გვცალია. მოიცა? ტასი! გვიშველე! მიშველე! მიშველე! აა! რა ხდება? იცი საერთოდ რა ხდება? ჩადი ქვევით! ჩადი ქვევით, ჩადი ქვევით, ჩადი ქვევით. მოიცადე გოგო გაჩერდი. ხო? მოიცა აგიყვანე. ჩადით ქვევით, ჩადით დროზე! მივდივართ, მივდივართ და წყნარდი. ჯობია გაგაწვინო. ჩვენი მეგობარი, ვითომ კარგად ვიყავით, ჩვენი მეგობარი, მე შუაში რო ვიყო შეიძლება? კაი. ჩვენი მეგობარი ლიზა ხო გახსოვთ? კი. ჩემით შუაში კარადაა. გოგოებო, ლიზა გაბოროტდა და მოვიდა და ნაჯახი ეჭერა შიგნით. გახსოვს ჩვენი ისა დედა ჩვენი ხო ისა გარდაიცვალა და მამა ჩვენი ხო სხვაგან წავიდა. გარდაიცვალაზე არ ვართ, უბრალოდ ანუ ჩვენ ანუ სხვაგან ხო წავიდნენ. არა, მკვდარებზე არ ვართ. კაი, სხვაგან ხო წავიდნენ ჩვენი მშობლები და გახსოვთ ისა ჩვენი ფეიკი მშობელი. წავიდნენ. ხო, ჩვენი ფეიკი მშობლები რომ მოგვიყვანეს. ეგ გაბოროტდა, გახსოვს თამუნა? ეგ დედა ჩვენი. კი. ეგ ძალიან გაბოროტდა. ჩვენი ნამდვილი დედაც დავინახე. ჯობია ეხლა წავიდეთ. აი აგერ დავიმალოთ. მე კი და რომ არ შეგვაშენდეს ძალიან ფლეთი რაღაც ავაშენო. გოგო, იმეილი მომივიდა, იცი რა წერია? ეხლა გადი. აი ესე რომ იყოს ლამაზია? კი, ნევადა გადი გარეთ. გადი გარეთ. ნახავ მერე. რა? რა ხდება, რას წერს? გოგოებო, ვაიმე? ფეხის ხმები მესმის. ვითომ ვიღაცის სხვა ხმა იყო. გამოდით პატარებო, მოგკლავთ. რა? დაიმალეთ ყუთებში. ამ ხუჩებში. ტასი, ჩემ აზრებს ვფიქრობ. რა? ჩემ აზრებს ფიქრობ შვილო. ხო, მეც ვიფიქრე, რომ აქ დავიმალოთ. ვიღაც მოვიდა. ვიღაც როგორ ხედავს რაღაცეებს. აგერ არიან. ვაიმე, იქით წავიდნენ, ჩვენი შანსია, მოდი. გოგო, რამე დასამალი ადგილი უნდა გავაკეთოთ. ხო. აი აქ! აი აქ რამე დადგე და დავიმალოთ. კი! და მეც დაგეხმარები, გოგო. გოგო, მე აღარ შემიძლია დადებ. აი ეს ღობები. ღობეები გთხოვ. წასი, გთხოვ გააქრა, კაი ეს. მერე დავდგეთ ხო? ღობეები. ხოხნო, ვეღარ ვდგავ მე, რაღაცას წავშლი. ის? კი, ცოტა კუთხეში და მერე ყუთები დავადოთ ყველაფერი, ძალიან ბევრი ზემოდან. გოგოებო, ფეხს ხედავ. კრინტი. დაგვერხა. ძალიან ბევრი ყუთი. კაი, ახლა დავიმალოთ. <gasps> ეგ რა ხმა იყო, ჩემ თავს გაფიცებთ. აი, ვაიმე, სანდრა, გეძახიან. იმეილი გაიხედეთ უკან. თვითონ მალე ეხა ჩავითვათ ჩვენი შენახული სკინები და გავიქცეთ მალე. ეხლა ჩავიცვათ ძალიან თბილად, იმიტომ რომ ჩავიცვათ აი ყველაზე რაც შეგვიძლია ძალიან თბილად და წავიდეთ მის გაკეთება და რაღაცები არ გვჭირდება უბრალოდ რასაც მე უკვე თმა მაქვს გაკეთებული. ძალიან თან ძალიან თბილად. თბილად როგორ გაიკეთებ შვილო თმას? ანუ რაც მიკეთია რა თავზე. მეგობრებო, გაიშალეთ თმები, იცი რატო? ხო, მე გაშლილი მაქვს. აი ძალიან გაიშალეთ, იმიტომ რომ შეიძლებათ რომ აი შეგცივდეთ. მე ესეთ ყუთს გავიკეთებ. კუდი კაია, კუდი გაიკეთე თუ გვინდა. და შარულები უნდა ქუდი დაიფარეთ აუცილებლად. მე ქუდი მაქვს დაფარული. შეიძლება ესე მქონდა ეს. ეს ყველაზე თბილად ჩაიცვი და ყველაზე ცხელად იცნევ. არ ვიცი. ეხლა იცი რა ქენით? ხახნე კარგად მაცვია, თუ მაიკა შევიცვალა. არ არის სანდრა სილამაზის დრო. არა, ანუ სიცივისთვის. კი, ძალიან კარგია, წავედით, წავედით. აი ვსო, ჩავიცვი. ორი წუთი, ჩანთა საჭიროებები უნდა მედოს ჩანთაში. ესე გადებულება გიკეთია თავზე. რო მომწონს მე. ხო. ჩუმად. ეხლა ძალიან ვითომ ძალიან დიდი ჩანთები წამოვიღეთ. შეიძლება რომ წამოვიღო მე ერთი ძალიან დიდი ჩანთა? კი. ორი წუთი მე რაღაცას გავიკეთებ თავზე. ვსო, წავედით, აღარ გვაქვს დრო. ორი წუთი დამელოდეთ რაღაცას ვაკეთებ. თავზე იკეთებს რაღაცას, რომ არ შეცივდეს. ვსო, წავედით, წავედით. მე კარგად ვითომ აი ეს იყო ყველაზე თბილი რაღაცა. კაი? ვითომ ეს იყო ყველაზე თბილი რაღაცა. ტასი სწრაფად ვეღარ დავდებთ ვიდეოს, გთხოვ. კაი, ორი წუთი. ყურები გავიკეთე, წავედით. ვსო, წავედით, წავედით. ცილები გვაცვია, გავიქეცით. ტანსაცმელები ჩიქ ჩიქ ყუთებში ჩავდეთ, მიჭირავს მე ყუთი. ვსო, აი კარები, მოდით. ჩუმად. ვიღაცა შემოგვივარდა უკან, უკან. არა, ეგ იყოს მკვლელი. წავედით. სად? მალე მანქანა! მამა გთხოვ, მალე მართლა. მე ვიცი ერთი მანქანა, სადაც ყველა ჩავეტევით. კაი, მიდი მალე. აი, ჩაჯექით. ვინ ატარებს? მე. კაი, მან წასი მალე ჩაჯექი. მე ვიცი, ჩაჯექით ყველა? მე ვიცი სადაც წავალთ. კაი. ეხლა სადღაც რო წავალთ, მერე დაგემშვიდობებით, კარგით? მერე რო გავთიშავთ ვიდეოს, მერე გავაგრძელოთ. მართლა. აი აქ, აი აქ, აი აქ. და მეორე ყველა გაბოროტდა, ყველა გაქრა. გახსოვს ჩვენი მეგობარი მია რო ბევრი ლაიქი იქნება ამ ვიდეოზე, ფართ ორს გადავიღებთ. კი, ტასიკო ჩაღ. მეგობრებო,. ჩვენი მეგობარი მია რო ამბობდა, ყველა რო გაცარიელდაო. ეს კორპუსია, მხოლოდ ეს კორპუსშია ანთებული. წავედით, წავედით, სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. და მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, როგორც თქვა ტასიმ, პარტ ორს გადავიღებთ, თუ დალაიქებთ და გამომიწერთ არხს და აი ძალიან მიყვარხართ. მუა და გემშვიდობებით, კარგად!.